გააკეთე კარგია, მაგრამ მოუარე. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ამ განცხადებით ბათუმის მერიას მიმართავს. გელა დეკანაძე ქალაქის მერს ხიმშიაშვილისა და ორბელიანის ქუჩების კვეთაში არსებული შინდისის გმირების სკვერის მოვლა პატრონობისკენ მოუწოდებს. ოპოზიციის წევრის თქმით, ტერიტორიაზე ინფრასტრუქტურა გაუმართავია, ხელმცენარეები კი განადგურების პირასაა. დეკანაძე პარკში საპირფარეშოს უფუნქციობაზე და კეთილმოწყობის სამსახურის უპასუხისმგებლობაზე საუბრობს. ქალაქის მერი დისტანციურად მე მოუწოდე მას თუ დისტანციურად ვერ მართავს ქალაქში არსებულ ინფრასტრუქტურას მობრძანდეს ბატონო ჩემო ერთი კვირის განმავლობაში აი ამ საპირფაროში მოვიდეს მოეაწყოს კაბინეტი და აქედან მართოს მაინც ეს სკვერი მაინც დაიცვას და ეს სკვერი მაინც შეუნახოს მოსახლეობას და ის თანხა რომელიც დაიხარჯა აქ არ განიავდეს და არ გაიფლანგოს ტყვილა უბრალოდ ბათუმის მერიაში კი სიტყვიერი კომენტარი გააკეთეს საკითხთან დაკავშირებით. პრესამსახურში გვითხრეს, რომ უწყების შესაბამისი სამსახურები ტერიტორიაზე ყოველდღიურად სხვადასხვა სახის მოვლა პატრონობით სამუშაოებს ასრულებენ, აქ ვანდალიზმის გახშირებულ ფაქტებზეც გაამახვილეს ყურადღება.